მონანიება. ო, უფალო მადლისა! განმარტოებისას მოკლედ და ჩქარა ვლოცულობდი. ო, გამოაღვიძე სინდისი ჩემი. რათა გავაცნობიერო ასეთი საქციელის უგუნურება. რათა დავმწუხრდე ასეთი უმადურების გამო. დღის დასაწყისში ჩადენილ ჩემს პირველ ცოდვას. სხვებიც მოჰყვება და ერთი ცოდვაც საკმარისია. რომ შენი თანდასწრება განაშორო მას. ვინც დაუდევრობას იჩენდა შენდამი. და მიცავი, რათა არ წავიღო შენი კუთვნილი. და ჩემს სულს არ წავართვა შესაძლებლობა შენი სათანადო თაყვანისცემისა. დაე, ნუ რასოდეს დავივიწყებ. რომ მარადიული მოვალეობა მაკისრია იმისა, რომ მიყვარდე. პატივს მოგაგებდე და გემორჩილებოდე. და მახსოვდეს, რომ შენ საუკუნოდ ღირსი ხარ ამ ყოველივესი. და თუ ვერ შევძლებ შენს განდიდებას, დამნაშავე ვიქნები უსაზღვრო ბოროტებაში. და განუზომელ სასჯელს დავიტეხ თავს. რამე თუ ცოდვა დარღვევაა მარადიული მოვალეობისა. ო, მომიტევე, თუ კი უპატიო გყავი. მოდრიკე გული ჩემი. განკურნე ჩემი განდგომილებანი. და გააღე სიყვარულით სავსე ურთიერთობის კარი. როცა შენი თანაგრძნობის ცეცხლი ატბობს ჩემს შინაგან კაცს. და შენი სულის გადმოღვრით აღავსებ ჩემს სულს. მაშინ მკაფიოდ ვხედავ ჩემს მანკიერებას და გაოგნებული ვრჩები. და ზიზღით ვიმსჯვალები საკუთარი თავის მიმართ. მაშინ შენი მადლი ძლიერად მოქმედებს ჩემში და მიბიძგებს მონანიებისკენ. და დაუძლეველ სწრაფვას აღძრავს ჩემში შინაგანი სიწმინდისაკენ. დაე, არასოდეს დავივიწყო, რომ გული ჩემი შენს ხელთაა. ჩაუთვალე მას ქრისტეს შემდობი სისხლის დამსახურებანი ყოველთვის. როცა ვცოდავ. დაე, წყალობანი შენი მიზიდავდეს შენკენ. განმაცოცხლე მომნანიე სიყვარულის დამამდაბლებელი ძალით. გადამაჩვიე ყოველგვარ ბოროტებას, მომაკვდინე წუთისოფლისათვის. და მომამზადე აქედან წასვლისთვის. სული ჩემი ხშირად ეტლია ბორბლების გარეშე. გაჭედილი და ჩაფლული ცოდვის ჭაობიან თიხნარში. არწივის ფრთებით აამაღლე იგი და მიეცი ძალა. რომ შენკენ ზეცად ამოიჭრას იგი.